29-29 ნოემბერს ბუქარესტში ნატოს მინისტერიალზე წევრი და პარტნიორი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრები შეიკრიბნენ. რუსეთის ომი უკრაინაში, ნატოს პოზიცია, დახმარების ახალი ფორმები და ვითარება რუსეთის მეზობელ ქვეყნებში. ძირითადად სწორედ ამ საკითხებს მიეძღვნა ნატოს მინისტერიალი. ღონისძიებას საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილიც ესწრებოდა. საქართველოსთვის კვლავ დაიგეგმა პოლიტიკური და პრაქტიკული მხარდაჭერა, თუ რა იგულისხმება მხარდაჭერაში და როგორია უსაფრთხოების გამოწვევები ნატოს დღის წესრიგში. თემას უფრო ვრცლად მიმოვიხილავთ დავით ძიძიშვილთან ერთად, ის სამართლისა და პოლიტიკის კვლევის ინსტიტუტის კომუნიკაციისა და საინფორმაციო პოლიტიკის მიმართულების მკვლევარია. დავით, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით და მადლობა მოწვევისთვის და თემი დაინტერესებისთვის. დავით, საუბარი უნდა ვისაუბროთ ზოგადად აღნიშნულ საკითხებზე და ერთ-ერთი მთავარი იყო და ნატოს სახელმწიფოებმა პირობა დადეს, რომ გააძლიერებენ უკრაინის მხარდაჭერას, თუმცა დასაწყისისთვის ასევე მნიშვნელოვანია საქართველოს როლი, შესაძლებლობები და შანსები და შესაბამისად დავიწყოთ მიმოხილვა, თუ რა მოლოდინები იყო წინასწარ, რა შედეგი დადგა საქართველოსთვის და რა ითქვა ერთგვარად ისევ და ისევ შანსებსა და შესაძლებლობებზე. ხო, სამეთი ძალიან საინტერესო გამოვიდა, მინისტერიალი უფრო სწორად ძალიან საინტერესო გამოვიდა იმ კუთხით, რომ ამ მინისტერიალზე მნიშვნელოვანი იყო, რომ ნატოს წევრ სახელმწიფოებს და მათ შორის იმ სახელმწიფოებს, რომელსაც ხანდახან რუსული პროპაგანდა ასე ხაზს უსვამს ხოლმე, რომ ისინი არ არიან ერთსულოვანი და ვთქვათ, არ არიან რაღაცა საერთო პოზიციაზე შეჯერებული უკრაინასთან მიმართებაში. ყველა სახელმწიფოს დაიფიქსირებინა საკუთარი პოზიცია და ეთქვა, რომ ნატო არის უკრაინასთან, ნატო კვლავ გააგრძელებს უკრაინის მხარდაჭერას, სამხედრო დახმარების აღმოჩენას და იქამდე გაგრძელდება ეს პროცესი, სანამ საჭირო იქნება და ეს გზავნილი ცალსახად წამოიღო უკრაინამ ამ მინისტერიალიდან. გარდა ამისა, მინისტერიალი მნიშვნელოვანი იყო იმ კუთხით, რომ მინისტერიალმა კვლავ აღნიშნა და ხაზი გაუსვა ნატოს პარტნიორი სახელმწიფოების მხარდაჭერის მნიშვნელობას და მათ შორის აღნიშნა საქართველოს, როგორც რუსეთის მიერ ოკუპირებული, ან ფრაგმენტულად ოკუპირებული სახელმწიფოს მიმართ მისი მხარდაჭერის აუცილებლობა და რაც მთავარია, ამ მხარდაჭერის გაძლიერების აუცილებლობა, რაც ასევე მნიშვნელოვანია და როგორც წესი ასეთი ტიპის გზავნილები ძალიან მცირე დროში აისახება ხოლმე მერე კონკრეტულ ქმედებებში და კონკრეტულ ნაბიჯებში, როცა ნატოს წევრი ცალკეული სახელმწიფოები ან მთლიანად ალიანსი იღებს პასუხისმგებლობას ცალკეული მიმართულების გაძლიერებაზე თავდაცვის და უსაფრთხოების სექტორის და ამის არ ერთი მაგალითი გვაქვს წლების განმავლობაში, როცა ასე კონკრეტულ მინისტერიალზე და შემდეგ უკვე სამიტებზე მიღებული გადაწყვეტილებები, ანუ მინისტერიალზე ესე მიღებული რაღაცა პოლიტიკური განცხადება ქცეულა მერე უკვე სამიტზე კონკრეტულ ბენეფიტად და მოუტანია ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების სისტემისთვის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი შედეგები. ამიტომ ცალსახად მნიშვნელოვანი იყო მასში საქართველოს სახელმწიფოს წარმოდგენა საგარეო მინისტრის, საგარეო საქმეთა მინისტრის დონეზე და ცალსახად მნიშვნელოვანი იყო ის, რომ აღინიშნა კიდევ ერთხელ, რომ საქართველო არის ნატოს პარტნიორი სახელმწიფო ამ რეგიონში და არა მხოლოდ, და იგი და ნატო იქნება საქართველოს გვერდით საჭირების შემთხვევაში, თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ამ კონკრეტულად ამ მინისტერიალზე უფრო მეტი მოლოდინი არსებობდა უკრაინასთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, და ეს ლოგიკური მოლოდინიც იყო და რა თქმა ეს მოლოდინები გამართლდა და არ ყოფილა რაღაცა საკითხი, რომელზეც ვთქვათ, უკან დაიხია რომელიმე მხარემ, ვთქვათ. დავით, აუცილებლად კითხავთ უკრაინაზეც, თუმცა საუბრის დასაწყისში ასევე თქვენ პროპაგანდა ახსენეთ და მნიშვნელოვანია ამ მხრივაც მიმოვიხილოთ მსგავსი შეხვედრები მინისტერიალი, რადგანაც ერთგვარად მომძლავრებულია ანტიდასავლური მესიჯები და განწყობები საზოგადოებაში. გასული ბუქარესტის სამიტი 2008 წლის საქართველოსთვის ერთგვარად ასოცირდება დაპირებასთან და არა ვთქვათ მაპთან ან კონკრეტულ ნაბიჯებთან, რამაც მაშინ ერთგვარი იმედგაცრუება გამოიწვია საზოგადოებაში და ეს საყურადღებოა სწორედ ამ ანტიდასავლურ განწყობებზე თამაშით, პროპაგანდით და ასე შემდეგ. ამჯერად როგორ იმუშავებს პროპაგანდა, რა მოლოდინებია, უკვე შეიძლება იყოს კიდე
კომიტეტს გარკვეული ტენდენციები შესამჩნევი და სწორედ იმასთან დაკავშირებით, რომ არ არის გარკვეულწილად უფრო მეტად ხელშესახები გადაწყვეტილებები საქართველოსთვის. აი ამ მოსაზრებებს როგორ შეიძლება დაამსგავს პროპაგანდას რა და რა ფორმით და როგორ შეიძლება დაუპირისპირდეთ? კი ბატონო, უნდა აღვნიშნოთ ნამდვილად, რომ ბუქარესტის 2008 წლის სამიტის შემდეგ ბევრი რამ შეიცვალა ჩვენი ქვეყნისთვისაც, მათ შორის და ამ სამიტზე მიღებულმა შედარებით, მოდი ასე ვთქვათ, რბილად რომ ვთქვათ, არათამამმა გადაწყვეტილებებმა ნატოს მხრიდან რუსეთს მაშინ გაუხსნა ხელფეხი, ასე მიიჩნევს ამას ბევრი ქართველი და არა მხოლოდ ქართველი დასავლელი მკვლევარიც და ამბობს, რომ ნატო მაშინ გაცილებით უფრო ხისტი უნდა ყოფილიყო თავის პოზიციაში და შეიძლება ბევრი რამ თავიდან აგვერიდებინა, თუმცა ეს უკვე ისტორიის ნაწილია და ახლა უნდა აღვნიშნოთ ის, რაც ამის შემდეგ მოხდა და ცალსახად ამის შემდეგ თითქმის ყველა ასეთი მინისტერიალი იქნება თუ სამიტი ნატოსი რაღაც ტიპის გადაწყვეტილებას ყოველთვის იღებს ხოლმე საქართველოსთან მიმართებაში. ეს გადაწყვეტილებები შეიძლება ბუნებრივია, არ არის ის, რაც ჩვენ გვინდა, არ არის ვთქვათ მაგალითად მაპი და არ არის მითუმეტეს წევრობა, თუმცა ამ სწორედ ამ დაპირების 2008 წლის დაპირების ხელშესახების შედეგია მაგალითად ნატო საქართველოს არსებითი პაკეტი, ხო, რომელიც თავისი მიმართულებებით და თავისი ამ მიმართულებების შესრულების ნაწილში ნატოს მხარეს ჩართულობით ძალიან მნიშვნელოვან ბაზის ქმნის იმისთვის, რომ საქართველო იყოს გაცილებით უფრო ახლოს ნატოსთან და ბევრი მიმართულებით დაწყებული არის ინსტიტუციური განვითარებიდან დამთავრებული საჰაერო თავდაცვის შესაძლებლობის განვითარებით ნატო გას საქართველოს გვერდით ამ კუთხით. პრობლემა ნამდვილად არის პროპაგანდაში, იმიტომ რომ როგორც წესი ასეთი მინისტერიალების და სამიტების წინ პროპაგანდა ცდილობს, რომ რუსული პროპაგანდა ამ შემთხვევაში ცდილობს, რომ მოლოდინი მაქსიმალურად ზემოთაციოს და შემდეგ ამ მოლოდინების გაუმართლებლობის გამო გამოიწვიოს მოსახლეობის რაღაც ნაწილის ფრუსტრირება და ჩნდება ხოლმე შემდეგ ნარატივები, რომ მაინც არ გვიღებენ, მაინც არ მიგვიღებენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აქ მნიშვნელოვანია, რომ ყველა უწყებამ დაწყებული საჯარო უწყებებით, რომელსაც ეს პირდაპირევალება დამთავრებული იმ ორგანიზაციებით, რომლებიც აქტიურად მუშაობენ საქართველოში ევროატლანტიკური ინტეგრაციის კურსის მხარდაჭერაზე, მოსახლეობას არ დავიღალოთ მარტივად, რომ ვთქვათ, და მოსახლეობას ავუხსნათ და განუმარტოთ რა პროცესში იმყოფება ახლა ჩვენი სახელმწიფო, რა ბენეფიტებს ვიღებთ მათ შორის ნატოსგან და რატომ არ არის ეს ესეთი სტაგნაციური ვითარება, რატომ არის ეს რეალურად განვითარებად ვითარება. ნებრივია იმ ტემპით არა რა ტემპითაც ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს ფსურს, რომ ეს ვითარება მიმდიოდეს წინ, თუმცა ერთი რაც ზუსტად ვიცით და რისი აღნიშნვა შეიძლება, ეს არის სტაგნაცია და მუდმივად როცა პროპაგანდა საუბრობს იმაზე, რომ ნატო საქართველოს ურთიერთობები ერთ ადგილას არის გაყინული, მუდმივად არის საჭირო იმის აფიშირება, იმის ტირაჟირება და იმაზე საუბარი, თუ რას იღებს საბოლოო ჯამში საქართველო ნატოსგან და რა არის ის, რასაც წინ მიყავს ამ წუთას ეს ურთიერთობები და ამ მიმართულებით საკმაოდ ბევრი რამ კეთდება და ამის ხო ესე რა ქვია არ დანახვა ჩვენი მხრიდანაც პრინციპში ხელსუხსნის არ დანახვა რა არ აღნიშნა ჩვენი მხრიდანაც ხელსუხსნის როგორც წესი რუსულ პროპაგანდას. შესაბამისად პროპაგანდა ახლა შეეცდება რომ თქვას რომ ამ კუთხით არაფერიც არ შეცვლილა, უკრაინა იყო ფოკუსში, თუმცა უკრაინასაც დიდი არაფერი არ მიუღია და თქვას რომ ხო რუსეთმა კიდევ ერთხელ თქვას რომ ნატოს წევრი სახელმწიფოები ახლა მას კი ებრძვიან, მათ ანუ რუსული პროპაგანდა ხო ამას ამბობს, რომ ის უკრაინას კი არა, ბრძვის ნატოს ებრძვის, ხო? ის ხაზი გააგრძელონ პროპაგანდისტული, მათ შორის ამ ნარატივს საქართველოშიც ინტენსიურად ავრცელებენ, რომ რეალურად ახლა რუსეთი უკრაინას კი მოერეოდა, მაგრამ აი ნატო ამ კონფლიქტში ჩართული და ამის პარალელურად უსირცხულოდ ისევ მოიტყვონ და თქვან, რომ ვერც საქართველო, ვერც მოლდოვა, ვთქვათ, ხო, ვერც უკრაინა და ვერც სხვა პარტნიორები, რომლებიც ნატოსთან ძალიან აქტიურად არიან ჩართული პროცესებში, ვერ გახდებიან ნატოს წევრები, იმიტომ რომ და მიზეზებსაც როგორც წესი ფლიან ახლა არ მინდა რომ ამ მიზეზების ტირაჟირება მოვახდინო, იმიტომ რომ ისედაც ხშირად არის ხოლმე ამაზე საუბარი და განსაკუთრებით იმიტომ რომ არ მინდა რომ რაღაცა ნარატივების გამოცელებელი ვიყო. არ გავამყაროთ მაშინ დავითეს მესიჯები. ხო, არ ვიტყვი ამიტომ ამ ნარატივებს თქო, თუმცა მე ვფიქრობ, რომ პროპაგანდასთან ბრძოლის კუთხით ამ მინისტერიალზე საკმაოდ საინტერესო მიმართულებები იქნა გაჟღერებული და მათ შორის გაიზრდება, როგორც ვთქვათ, ნახე, გაიზრდება სწორედ ამ მიმართულებით, ანუ რუსეთის აი ამ ანტიდასავლური პროპაგანდისტული ნარატივის დამარცხებასთან დაკავშირებული აქტივობები, როგორც ნატოს მხრიდან, ასევე გაიზრდება ეს აქტივობები პარტნიორ სახელმწიფოებში და მათ შორის დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოშიც.
და რაც შეეხება დავით ასევე უკრაინასთან მიმართებით და რუსეთის ომზე უკრაინაში არაერთი განცხადება გაკეთდა პირველი პირებისგან მინისტერიალზე, ასევე იმყოფებოდა მინისტერიალზე უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრი დმიტრო კულება. შესაბამისად, პირადად თქვენთვის რა იყო საგულისხმო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია უკრაინასთან მიმართებით, რაც მინისტერიალზე გაჟღერდა? ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი და საგულისხმო ინფორმაცია, რამაც გამოჟონა მინისტერიალიდან, ეს იყო პატრიოტის საჰაერო თავდაცვის სისტემებთან დაკავშირებით წამოჭრილი დისკუსია, რაც როგორც წესი და როგორც პრაქტიკა მაჩვენა ბოლო პერიოდში, როგორც კი ასეთი ინფორმაცია ჟონავს ხოლმე, რომ განიხილებოდა საკითხი გარკვეული ტიპის შეიარაღების სახეობების გადაცემაზე უკრაინასთან მიმართებაში, ძალიან მალე ეს იქცევა ხოლმე რეალობად და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვითარებაში, რომელშიც ახლა უკრაინა იმყოფება, მან მიიღოს ისეთი მძლავრი საჰაერო თავდაცვის სისტემა, როგორიც პატრიოტია. გარდა ამისა, აქ მნიშვნელოვანი იყო ისიც, რომ ნატოს წევრმა სახელმწიფოებმა ცალსახად დააფიქსირეს საგარეო საქმეთა მინისტრთან კომუნიკაციაშიც და ერთობლივ განცხადებაშიც, რომ ისინი ამ შემთხვევაში ბოლომდე იქნებიან უკრაინის გვერდით, რადგან ვიღაცებს, მათ შორის ექსპერტებს, მკვლევარებს და ალბათ რუსეთში მცხოვრებ ადამიანებსაც, რომლებიც ჩართული არიან აქტიურად რაშიზმის გავრცელებაში, გაუჩნდათ შეგრძნება, რომ ახლა არის დრო, როცა უკრაინა შეიძლება აიძულოს ვინმემ, რომ დაჯდეს მოლაპარაკების მაგიდასთან და ამ მიმართულებით მოკლედ აქტიურად განიხილოს რუსული მედია სხვადასხვა შესაძლებლობებს. და ამ მინისტერიალზე ცალსახად ვიხილეთ, რომ ამას დასავლეთი არაპირებს, ის არაიძულებს არავის, რომ დაჯდეს მოლაპარაკების მაგიდასთან და პირიქით ნატო ამ შემთხვევაში დგას უკრაინული ხალხის, უკრაინის მთავრობის გვერდით და იქნება მანამ, სანამ ეს საჭიროა, როგორც ბრიტანეთის ახალგაზრდა არჩევანმა, ახალგაზრდა, თუმცა პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ უკრაინის გვერდით ისინი იქნებიან მანამ, სანამ ამის საჭიროება იქნება და ისინი, ხო, და ეს ცალსახად იყო ის მესიჯი, შეტყობინება, რომელიც მოდიოდა ამ შემთხვევაში ამ მინისტერიალიდან და ეს ძალიან მნიშვნელოვანი მესიჯია, რადგან ერთია, რომ მთავრობები ერთმანეთთან ლაპარაკობენ და ვთქვათ, უკრაინის პრეზიდენტთან კომუნიკაცია, უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრთან კომუნიკაცია ყოველდღიურ რეჟიმში აქვთ დასავლელ პარტნიორებს, თუმცა მეორეა, რომ მოსახლეობას ჭირდება ხოლმე საჯარო განცხადებები და აი ასეთი ტიპის გადაწყვეტილებები, განსაკუთრებით მინისტერიალებზე მიღებული ასეთი ტიპის გადაწყვეტილებები, გაჟღერებული ასეთი ტიპის პოზიციები მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ მოსახლეობაც იყოს ძლიერად, იყოს მხარდამჭერი ამ პროცესისა, უკრაინის თავდაცვის პროცესისა და გარდა იმისა, რომ ერთი არის უკრაინელ ხალხს, რომ ჭირდება ეს განცხადებები ახლა და მეორეა ის, რომ ამითი ფიქსირდება, რომ დასავლურ საზოგადოებაში, როგორც წესი, დასავლური მთავრობების საზოგადოების სარკეა და გამოხატავს იმ პოზიციას, აპოზიციად საზოგადოებას უკავია კონკრეტულ ქვეყნებში და ცალსახაა, რომ მინისტერიალზე გამოჩნდა, რომ დასავლური საზოგადოება დგას უკრაინული ხალხის გვერდით, არა მხოლოდ მთავრობები, არამედ საზოგადოებები, იმიტომ რომ ასეთი აქტიური მხარდაჭერა იმ სისტემებზე საუბარი, რაც გავაჟღერეთ წეღან, ცალსახად ნიშნავს იმას, რომ ადამიანები მზად არიან იმისთვის, რომ ბოლომდე დაიცვან უკრაინა ამ კონფლიქტში, ამ ომში. დავით, რაც შეეხება სარაკეტო სისტემა პატრიოტის გადაცემას, ამას რუსეთიდანაც გამოეხმარნენ, მაგალითად მედვედევის განცხადებით, თუ ნატო უკრაინას პატრიოტის სისტემებს მიაწვდის, გადაექცევა მათი ძალების სამიზნედ. შესაბამისად, დიახ, შესაბამისად საუბრის ბოლოს მიმოვიხილოთ ერთგვარად კონკრეტულად, როგორც ეს განცხადება, ასევე ის უსაფრთხოების მხრივ ის გამოწვევები, რაც ნატოს წინაშე არის, აი ბოლო თვეების განმავლობაში, მას შემდეგ რაც რუსეთი უკრაინაში შეიჭრა. კი ბატონო, დავიწყოთ მედვედევის ამ განცხადებით. მედვედევი ის კაცია, რომელიც მანამდე ამბობდა, რომ თუკი დასავლეთი მიაწვდეს უკრაინას იარაღს, მაშინ ამ იარაღის კონვოი შეიძლება იქცეს რუსეთის ლეგიტიმურ სამიზნედ და იმუქრებოდა, რომ პოლონეთის და რუმი პოლონეთის ტერიტორიაზე პრინციპში და არა მხოლოდ პოლონეთის სხვა
ნატოს წევრი სახელმწიფოების ტერიტორიაზე ბომბებს ჩამოყრიდა რუსეთი იმისთვის, რომ უკრაინამდე იარაღი არ მისულიყო, თუმცა აგერ უკვე ნათლად ვხედავთ 24 თებერვლიდან მოყოლებული დღემდე, რომ უკრაინა იღებს დასავლურ შეიარაღებას, იღებს სახმელეთო გზებითაც და რუსეთი საპასუხოდ ვერაფერს აკეთებს ღია თვითონ, არა არაფერს, არამედ ვერაფერს აკეთებს იმისთვის, რომ აიძულოს დასავლეთის სახელმწიფოები, რომ უკრაინას შეიარაღება არ გადასცენ, ხო? და თუ კი უკრაინა მიიღებს პატრიოტის სისტემებს, მაშინ მესმის ბუნებრივია, რომ სამხედრო თვალსაზრისით შეიძლება გახდეს სამიზნე, რაც ლოგიკურია, თუმცა მეორე ამბავია, რომ რუსული რაკეტა პატრიოტის წინააღმდეგ ამ დაპირისპირებაში მე ცალსახად პატრიოტის მხარეს ვიქნები, იმიტომ რომ ყველა სხვა შემთხვევაშიც, მაგალითად ამერიკული ჯაველინი რუსული ტანკის წინააღმდეგ, ამერიკული ჯაველინი იგებს, ისევე როგორც სტინგერები რუსული ვერტმფრენების წინააღმდეგ სტინგერები იგებენ. ჯერჯერობით დასავლური სისტემები ამარცხებენ რუსულ სისტემებს ყველა კომპონენტში, ამიტომ აქაც ვიქნები პატრიოტის მხარეს და ვიტყვი, რომ კი ბატონო, რუსეთ შეუძლია გაუშვას თავისი რაკეტა პატრიოტის მიმართულებით, მაგრამ ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ ეს რაკეტა გაანადგურებს პატრიოტს და პატრიოტი არ გაანადგურებს ამ რაკეტას, ხო? საჰაერო თავდაცვის სისტემის ერთ-ერთი ფუნქცია სწორედ სარაკეტო სისტემებთან ბრძოლაც არის. ამიტომ მედვედევს ხო შეუძლია ეს თავისი რაღაცა რაშისტული იდეები აჟღეროს, პერიოდულად ჭირდება რაღაცა გურგება როლისა, რომ მას შეუძლია მუშტები იქნიოს, თუმცა აგერ ვხედავთ რუსული არმიის წარმატებას უკრაინის ტერიტორიაზე და იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე ისეთივე წარმატებით დაიხევენ უკან, როგორც დაიხიეს მაგალითად ხერსონის მიმართულებიდან და ასევე წარმატებით გავლენ მარიუპოლიდან, დონეცკიდან, ლუგანსკიდან და ყველა იმ ტერიტორიიდან, ხო, და რაც მთავარია, მოხდება ყირიმის დეოკუპაციაც საბოლოო ჯამში, რუსეთის ფედერაციის, ხო, ჯარები დატოვებენ უკრაინის ტერიტორიას და უკრაინის ტერიტორიული მთლიანობა აღდგება. ამ მიმართულებით მოკლედ მუშაობა გრძელდება და მედვედევის განცხადება ამას ბუნებრივია ვერ შეაფერხებს, რაც შეეხება ზოგადი უსაფრთხოების გარემოს უკრაინის წინაშე მდგომი პრობლემები, ხო, ნაწილობრივ ნატოს წევრ სახელმწიფოების პრობლემებად იქცა აგერ პოლონეთთან მიმართებაში მათ შორის და ეს ასია, თუმცა უნდა აღინიშნოს აქ, რომ აქაც ნატომ აჩვენა, ნატომ და დასავლურმა საზოგადოებამ აჩვენა თავისი ესეთი ზომიერი მოზომილი პოლიტიკის მნიშვნელობა და გვაჩვენა, რომ ისინი განსხვავებით რუსეთის ფედერაციის ხელისუფლებისაგან არ არიან ის ადამიანები, რომლებიც მესამე მსოფლიო ომზე პასუხისმგებლობას აიღებენ და გაწირავენ სამყაროს მესამე მსოფლიო ომისათვის. ძალიან მნიშვნელოვანი მესიჯი იყო ეს, რომ დასავლეთი არ იმოქმედებს ცხელგულზე, დასავლეთი არ გააკეთებს განცხადებებს ცხელგულზე და მაქსიმალურად ეცდება, რომ აიიდოს თავიდან კონფლიქტის გადადინება ნატოს წევრ სახელმწიფოებში, იმიტომ რომ ეს გასაგებია ყველასთვის, რას ნიშნავს, ხო, და რაც მთავარია, დასავლეთი არ მისცემს რუსეთს იმის თქმის საფუძველს, რომ იგი მართლა ნატოს ეომება და ეს მხოლოდ რუსული პროპაგანდის და არ ვიცი პოზნერის და სალავიოვის რაღაცა ფანტასტიკის ფანტაზიებში დარჩება, მხოლოდ რომ ახლა რუსეთი და ნატოს ეომება რეალურად და არა უკრაინელებს. გამოწვევები არსებობს ნატოს წინაშე, ეს გამოწვევები არსებობს მანამ სანამ რაშიზმი არ დამარცხდება და ამ წუთას ამ გამოწვევებს ნატო პასუხობს იმითი, რომ უკრაინას, რომელიც ამ წუთას თავარი მიბრძოლია, თავარი ასეთი რა ქვია მონაწილე ამ ბრძოლისა, ამარაგებს იარაღით, ამარაგებს სპეციალისტებით, დგას მის გვერდით და ამარაგებს არამხოლოდ სამხედრო ტექნიკით, არამედ სამოქალაქო კომპონენტითაც, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აი ეს რუსული დაბომბები, რომელიც მიმართულია პირდაპირ სამოქალაქო ობიექტების წინააღმდეგ, ხო, განსაკუთრებით ენერგო ობიექტების წინააღმდეგ, ფაქტიურად აზარალებს სწორედ სამოქალაქო მოსახლეობას უკრაინისა და ამ მიმართულებით ვთქვათ გენერატორები იქნება ეს თუ რაღაცა დამატებითი ენერგო სიმძლავრეების მიწოდება უკრაინისთვის, დასავლეთი დგას უკრაინის გვერდით. მოკლედ ამ წუთისთვის ვითარება ასეთია, უკრაინა იგებს და გააგრძელებს ამ პროცესს ბუნებრივია, თუმცა ბუნებრივია ზამთრის დადგომასთან ერთად პროცესები ცოტათი შეფერხდება და შენელდება, ანუ წინსვლის პროცესი უკვე მოხდება, თავდაცვის პროცესი ბუნებრივია ასევე გაგრძელდება. ნატო დგას უკრაინის გვერდით და აგერ მინისტერიალზეც ეს აღინიშნა და ასევე ნატო დგას პარტნიორების გვერდით და მთავარი არის, რომ პარტნიორებიც ვაგრძელებდეთ მუშაობას ნატოსთან ერთად, ისე როგორც აქამდე მუშაობდეთ და კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობა იხსნება ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების ამაღლების კუთხით, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ნატოს წევრი სახელმწიფოები თანხმდებიან იმაზე, რომ ყველა პარტნიორის უსაფრთხოება არის მნიშვნელოვანი ერთი მარტივი მიზეზის გამო, რუსეთი, რომელიც აგერ ფაქტიურად ტერორიზმით არის დაკავებული უკრაინის ტერიტორიაზე,
აღარ არის არც რაციონალური და არც პოლიტიკური მოთამაშე, ის უბრალოდ ტერორისტული ორგანიზაცია, რომელიც ყველაფერზე წავა საკუთარი სამხედრო პოლიტიკური მიზნებიდან გამომდინარე. შესაბამისად, ამ ნაწილში მნიშვნელოვანია, რომ პარტნიორებმა შეინარჩუნონ ერთიანობა და ნუ ამის ნიშნები გვაქვს ცალსახად და არანაირი ნიშანი იმისა, რომ თქვა ვიღაცა ამ პარტნიორობიდან გადის ამქრება არ არსებობს. დავით, მადლობა თემაზე საუბრისთვის. უნდა დაგემშვიდობოთ. დავით ზიზიშვილი, სამართლისა და პოლიტიკის კვლევის ინსტიტუტის კომუნიკაციისა და საინფორმაციო პოლიტიკის მიმართულების მკვლევარი იყო ჩვენი სტუმარი. საუბრობდით ნატოს მინისტერიალზე.